ველობრენდების ისტორია. დღეს მოგიყვებით ბრენდზე, რომლის სახელიც პირდაპირ ამართლებს მის სტატუსს. ეს არის ველობრენდი Giant-ი. Giant-ი არის ველობრენდების ნამდვილი გიგანტი, რომელიც დაფუძნდა 1972 წელს ტაივანში. მისი დამფუძნებელი კინგ ლიუ მიზნად ისახავს მაღალი ხარისხის ველოსიპედების შექმნას, რომელიც ხელმისაწვდომი იქნება ყველა მომხმარებლისთვის. თავიდან Giant-ი მხოლოდ სხვა ბრენდებისთვის აწარმოებდა ველოსიპედებს, მაგრამ 1991 წელს მათ საკუთარი სახელით გამოუშვეს პირველი მოდელი. ეს იყო დრო, როცა ბრენდმა ინოვაციური წარმოების და ხარისხის სტანდარტები დაამკვიდრა. თუ მოგწონთ ესეთი კონტენტი, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და მოიწონეთ ვიდეო, მე კი გავაგრძელებ. Giant-მა მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ველოინდუსტრიაში. ძლიერი კვლევითი ცენტრის დახმარებით მათ შეძლეს და დაამკვიდრეს ახალი სტანდარტები ალუმინის და კარბონის ჩარჩოების წარმოებაში, რაც ველოსიპედებს უფრო მსუბუქს და გამძლეს ხდის. Giant-ი აწარმოებს სამთო, საგზაო, ჰიბრიდულ, ელექტრო და საბავშო ველოსიპედებს. ცალკე ქვე-ბრენდად არის წარმოქმნილი ველოსიპედები ქალბატონებისთვის და პატარა გოგონებისთვის, სახელად Liv. Giant-ის წარმოება ძირითადად ტაივანშია კონცენტრირებული, თუმცა მას ასევე აქვს საწარმოები ნიდერლანდებსა და ჩინეთში. ეს ბრენდი დღესდღეობით წლიურად აწარმოებს 6 მილიონ ველოსიპედზე მეტს, რაც კოლოსალური რაოდენობაა. ასე რომ Giant-ი არის სანდო და ხელმისაწვდომი ბრენდი. მისი ველოსიპედები, რომელ საფასო კატეგორიაშიც არ უნდა შეიძინოთ, ის იქნება ხარისხის და ფასის გამორჩეული ბალანსით, რაც კარგი არჩევანია როგორც დამწყებისათვის, ასევე პროფესიონალებისთვის. და ბოლოს, ჩვენთან ჯისპორტში ყველაფერია ველოსიპედებისათვის. ეწვიეთ ჩვენს გვერდს ან გვესტუმრეთ ჯისპორტის მაღაზიაში.